სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის განათლების, მულტიკულტურული განათლებისა და კულტურის კვლევების ცენტრი მუშაობს ორი მიმართულებით, განათლების კვლევები და კულტურის კვლევები. განათლების კვლევების მიმართულებით უნივერსიტეტი ჩართული გახლდათ ევროკავშირის საგანმანათლებლო პროექტებში, ტემპუსისა და ერაზმუსის პროექტებში. ტემპუსის პროექტებში იყო დუითის პროექტში, ხოლო ერაზმუსის პროექტებიდან აღსანიშნავი არის დიარისა და ასეტის პროექტები. აღნიშნული პროექტების საფუძველზე უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალმა სხვა უმაღლეს სასწავლებლებთან ერთად შეიმუშავა სახელმძღვანელოები, რომლებიც ეხებოდა მრავალკულტურულ და მრავალეთნიკურ საქართველოს ინტერკულტურულ განათლებას, ეხებოდა ბავშვთა უფლებების განათლებაში, ხოლო მიმდინარე წელს გამოქვეყნებული იქნა ისეთი შრომები განმავითარებელი შეფასების დანერგვისა და იმპლემენტაციის შესახებ საუნივერსიტეტო სივრცეში, როგორიც გახლავთ ღია ციფრული სამკერდე ნიშნები, ცნებების რუკა, რბილი უნარები და ასეტის პილოტირების ნარატივი. ასეტი გახლავთ ევროკავშირის საგანმანათლებლო პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა ქართულ და ისრაელის საუნივერსიტეტო სივრცეში განმავითარებელი შეფასების პილოტირებას. აღნიშნული სახელმძღვანელოების შექმნაში ჩართული იყო უნივერსიტეტის პროფესორები: ქალბატონი თამარ შინჯიაშვილი, ლევან კვარაცხელია, ლია ახალაძე, კახა კვაშილევა, ნინო წიულაია, ომარ არდაშელია და სხვები. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ისეთი სამეცნიერო პრაქტიკული ღირებულების ნაშრომები, როგორიც გახლავთ განათლების სოციოლოგია და ამ გუნდის მიერ გამოქვეყნებული პილოტირების ნარატივი, რომელიც დაეხმარება როგორც საუნივერსიტეტო სივრცის აკადემიურ პერსონალს, ასევე დაეხმარება მასწავლებლებს ზოგად განათლებაში, ანუ სასკოლო სივრცეში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე ცენტრის მუშაობა კულტურის კვლევების მიმართულებით. ცენტრის პროფესორებმა შეიმუშავეს ნაშრომი აფხაზეთის მატერიალური კულტურის ძეგლების შესახებ, რომელიც ჩართული იქნა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მიერ შექმნილ ნაშრომში „საქართველოს აფხაზეთის ისტორიის, პოლიტიკისა და კულტურის კვლევები“, რომელიც გამოქვეყნდა რამდენიმე ენაზე, გამოქვეყნდა ესპანურ ენაზე ესპანეთში, ჩეხეთში ჩეხურ ენაზე, საფრანგეთში პარიზში ფრანგულ ენაზე გამოქვეყნდა, ასევე ითარგმნა რამდენიმე ენაზე საქართველოში და შემდგომ გაიგზავნა მაგალითად საბერძნეთში, თურქეთში, არაბულ ენაზე იქნა თარგმნილი. საგულისხმო რომ ეს ნაშრომი მოიცავს აფხაზეთის მატერიალური კულტურის ისეთ სპექტს, როგორიც არის არქიტექტურული ძეგლები, ეპიგრაფიკული ძეგლები, ანუ წერილობითი კულტურის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ნაშრომში წარმოდგენილი ჭედური ხელოვნების ძეგლები და ასე შემდგომ. არქიტექტურული ძეგლები იყოფა ორ ჯგუფად. წარმოდგენილი არის როგორც საეკლესიო ხუროთმოძღვრება, ასევე საერო ხუროთმოძღვრება და მათზე დაცული ეპიგრაფიკული მასალა. ცენტრის მუშაობა არის მიზანმიმართული და მისი მუშაობა ორიენტირებული არის ევროპული ღირებულებებისა და ფასეულობების დამკვიდრებაზე ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში.